მალე მოვუხვე მარჯვნივ და ეს გზა ახალი გახსნილი არის და მეოთხე და მერვე მარშრუტი მოდის კიდე. შემოუხვე, წამოდი მარჯვენა მხარეს, მარჯვენა ზოლში შემოიყვანე, ნახე როგორ დახაზეს. მე და გაასწორე, არ იყო ნახაზები, როგორც ვამბობდი, ორი ზოლი ჩვენი იქნება, ერთი ზოლი მარჯვნივ პარკირება იქნება, ოდნავ ააჩქარე და მარცხენა ზოლში გადადი, რომ ხელი არ შეგიშალოს ვინმემ. აი ესე. და მარცხენა მხარეც ზუსტად იგივე. ანუ ასვლა ჩამოსვლაზე ორი ზოლი გვაქვს და გვერდებზე არის პარკირებები. მერვე, მეოთხე და მეექვსე მარშრუტია. აი ესე, ზებრებზე კარგად დააკვირდი ხოლმე, რომ არავინ არ იყოს. ეხლა ოდნავ კიდე აჩქარე, 50-ია მაქსიმალური სიჩქარე, ჯერჯერობით არ დაუდგამთ, მაგრამ 50 იყო და წესით ისევ 50 უნდა იყოს. და არ შეიცვლებოდა, ნახე. 500 მეტრში მარჯვნივ მოუხვე ზებრაზე, ნახე, გაიხედე, გამოიხედე, რომ გადაცდები. აი ესე, ჩართე მარჯვენა ციმციმა, სარკე შეამოწმე და გადმოიყვანე მარჯვენა მხარეს. გაასწორე. მერე 300 მეტრიო მარჯვნივ და ეხლა მალე მოსახვევი იქნება. აი ეს ზოლები კარგად დააფიქსირეთ. მალე მოუხვე მარჯვნივ, შეანელე საკმარისად, მხარზე კარგად გაიხედე მარცხნივ. ხო, არის ვინმე? მაშინ გააჩერ, აქ წესწამკუთხედები უნდა იყოს, არ ხატია. მაგრამ გააჩერე, აი ხა დაძარი, არავინ აღარ მოდის ჩვენ ზოლში. არც იქით აღარავინ აღარ არის და შემოიყვანე მარჯვენა ზოლში აი ეს. თუ მარცხენა ზოლიდან მოუხვევდი, მან მარცხენა ზოლში უნდა შეხვედე, ანუ მარჯვენა ზოლს გადაკვეთავ და იქ მოუხვევ. აქ ნახე შეანელე აუცილებლად რკინებზე. გავუშვი და აქაც ისევ 50-ია მაქსიმალური სიჩქარე და გაგრძელებ მოძრაობას.